Kari. Domani ceriozno sarke zukuni sistema zbibluba ekebeba. Ჩვენი შესათავაზებელი და არაათაპირება ახლავთ რაღაცა ეს ეროვნული თანხმობის წინაპირობის შექმნა გენერალური იდეის და ხედვების გარშემო, რომ ერთობლივ სამუშაოში თემი საქართველო ნერვება ნამდვილი ეროვნული სახელმწიფოსკენ წავიდეთ, სადაც ყოველშეც სახელმწიფო მართვის სისტემა აღარ იქნება პარაზიტი, რომელიც ქვეყნის ხარჯზე მუშაობს საკუთარ თავზე, არამედ პირიქით ემსახურება ქვეყანაზე. სური კანდიდატი გახლავთ ალბათ საკმაოდ ბევრი რუსთაველისთვის კარგად ცნობილი ნოდარ ყურაშვილი, ძირძველი ფორუმელი და ასევე ჩვენი ფორუმის წევრი მადონა რაზმა.